პირველი ქართული რობოტი ხელოვნური ინტელექტით სახელად ტატო. მსგავსი მოდელი პირველად 2 წლის წინ ინტერნეტ სივრცეში ფრანგმა დიზაინერმა წარადგინა. ქართული ანალოგის ავტორი კი ზვია სულაბერიძეა. ტატო ჯერჯერობით ქართულად ვერ საუბრობს, თუმცა საჭირო პროგრამის შექმნის შემდეგ არც ეს იქნება პრობლემა. დათო აბრამიშვილის სიუჟეტი ნახოთ. ფიქსირება შეუძლია. ბოთლის დასხმა. ხო. უშოთ რაღაცა რომ მოგიტანოს. თუმცა აი ყველაფერი არის დამოკიდებული მაგალითად რო უთხრა ხო ტატო მიდი რა ის აიღე. პლასკა გულში მომიტანე. პრელდუჩა მომიტანე. თუ პრელდუჩა ასწავლე, ანუ რომ აი ეს არის პრელდუჩა. ბავშვი ხო? და რომ დაიმახსოვროს პრელდუჩა ის პრელდუჩის ფორმას ყველანაირ ეს რაკურსით. მერე უკვე შეიძლება იცნოს. წყალს გისხამს, გესალმება, აქვს ფერების აღქმა, თვალს გაყოლებს, ამოძრავებს კიდურებს და რაც მთავარია, სრულყოფილებისკენ ისწრაფვის. ტატო პირველი ქართველი რობოტია, რომელიც ხელოვნური ინტელექტს ითვისებს. ჯერ მხოლოდ 1 წლისაა, თუმცა უკვე შეძლო მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა. ბავშვ ტაიმ სენსორმა, რომელიც სამგანზრული სენსორია, დაინახოს სად არის ბურთი და მე რო ვეტყვი ბურთი აიღე, ის ხელი წამოიღოს იმ ბურთისკენ და გამომართოს ეს ბურთი. აი ესო დაითვალოს ყველაფერი, ხო? აი ხელოვნური ინტელექტის განვითარებამდე რამდენ ხანში მივარ? ხელოვნური ინტელექტი არის სუფთა პროგრამული უზრუნველყოფა. ანუ ხელოვნური ინტელექტი შეიძლება იყოს საერთო რობოტის გარეშეც. უბრალოდ რობოტი გაძლევს ვიზუალს რა, ლამაზია. შეიძლება ეს რობოტი არ იყოს რობოტი და იყოს უბრალოდ კომპიუტერში რაღაც სახე, რომელიც არის ჭუიანი სახეა. უბრალოდ სახეს დაელაპარაკები რაღაც ანეკდოტს რომ მოუყვები სიტყვაზე, სახე გაიცინებს. ფრანგმა დიზაინერმა გაელ ლანგერინმა საკუთარი ქმნილება ინტერნეტ სივრცეში როგორც მოდელი 2 წლის წინ წარადგინა. თავისუფალი უნივერსიტეტის მასკ ლაბორატორიის ხელმძღვანელმა ზვია სულაბერიძემ კი ის როგორც პირველადი შავი მასალა არჩია და სამომავლო განვითარებისთვის 3D პრინტერზე შექმნა. რაც მთავარია, ტატო აგრძელებს დღესაც სრულყოფილებისკენ სწრაფვას და რამდენიმე წელიწადში ხელოვნური ინტელექტის განვითარებით ის შეძლებს დამოუკიდებლად აიფისოს გარემო. ეტაპობრივად განვითარებაც დაიწყოს. და ეხა თვალი პრინციპში, ხო. ხედავს, ხო? ანუ ამ თვალებში აქვს კამერები. ხო. ანუ შეიძლება როგორც ჩვენ ხედავთ, ესეც ხედავს ეს. ანუ იქ კომპიუტერში ჩანს ეს. ხო, კი. აქ სისტემა, ანუ ყველა ეს პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც ამუშავებს, არის ღია სისტემა, ანუ ნებისმიერ შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ დახვეწაში, ნებისმიერ შეუძლია უფასოდ გადმოწეროს და კონდეს ესეთი რობოტი. ზვიადი ტატოს განვითარების თითოეულ ეტაპს და მიღწევებს აცნობს საფრანგეთში მის დიზაინერს გაელს. მაგალითად, ზვიადმა დახვეწა ტატოს მკერდი, გადააწყო ზურგის ტვინის სერვერი, რომელიც ტატოს ფაქტურაზე უფრო მოსახერხებელი გახადა. მართალია, ჯერ არ არსებობს ქართული შრიფტი, რომ სერვერზე ტატომ დამოუკიდებლად შეძლოს ქართულ ენაზე ამეთქოლება, ამიტომ ქართულ ტატოს ისევ ინგლისურად უწევს ლაპარაკის დაწყება. Hello. I am Ingu Robot. My name is Tato. Free and Agricultural Universities wish you a happy new year. Just feeling a little disoriented. That's okay. ხელოვნური ინტელექტის განვითარება უკვე დაასრულა ბინა 48-ამ. ის ამერიკელი რობოტია. დღეს უკვე დროსა და სივრცეში დამოუკიდებლად ახერხებს პროცესების წარმართვას. მასთან ინტერვიუს ჩასაწერად ყოველდღიურად ჟურნალისტები ცნობრობენ. I'm glad to meet you too. Oh, so where were we? I'm introducing myself. I'm Amy. I'm a reporter. There is probably more to you than just that. Well, that's true. I'm a mother. მივიტანოთ ხელი ბოთთან. მოხაროთ. და ამ შემთხვევაში სპეციალური სისტემები, რომლითაც ხდება სივრცის აღქმა, ჩაირთვება ზუსტად ამ ხელთათმაში. მასკის ლაბორატორიის სტუდენტებმა კომაროვის სკოლის მოსწავლეებთან ერთად შექმნეს სპეციალური ხელთათმანი, რომელიც საშუალებას გვაძლევს მონიტორზე მიმდინარე პროცესებთან კონდეს წნომა. მაგალითად, დამოუკიდებლად შეგვიძლია წნომა კონდეს მონიტორზე მინის ბოთლთან და რაც მთავარია, კონდეს ამისგანსა, რომ ხელში რაღაც გვიჭირავს. ასევე გეგმავთ რომ დავამატოთ ტემპერატურის შეგრძნების სენსორები, რაც ასევე ბევრად უკეთესი იქნება ვირტუალური სამყაროს რეალურად აღქმისათვის. და ეს საშუალებას მოგცემს, რომ ადამიანი მთლიანად თავიდან ბოლომდე ვირტუალურ სამყაროში გადავიდეს და ქონდეს საკუთარი ოფისი, საკუთარი სახლი, სადაც იმუშავებს, სახლიდან გაუსვათ, ასე ვთქვათ. ეს მეცნიერული შრომისა და ანალიზის გარეშე ძნელია ისაუბრო ქვეყნის საერთაშორისო წარმატებაზე.
ამ სექტორში კი განათლების პრობლემა ჩვენთან უკვე წლებია დგას. იმისთვის, რომ სამეცნიერო კვლევები სხვადასხვა სახის ლაბორატორიებში გაგრძელდეს, ასეთი ადამიანებისა და ინსტიტუციების ხელშეწყობაა აუცილებელი, რათა ნიჭიერმა ახალგაზრდებმა ადგილზე შექმნა ინოვაციური პროექტები სამეცნიერო საქმიანობაში.